ამისთვის განუყურებთ განსხვავებულ აზრს. მე ჟურნალისტი ლადო ბიჭაშვილი ვარ. გამოსაშვები გამოცდები ჯერ არ გაუქმებულა, ამაზე მუშაობთ. ჯერ გადაწყვეტილება მიღებული არ არის ამის შესახებ განათლების და მეცნიერების მინისტრმა მიხეილ ბატიაშვილმა ჟურნალისტებს განუცხადა. მისი თქმით, გამოცდებთან დაკავშირებით სამინისტრო მკაფი ოპოზიცია ჩამოაყალიბა, თუმცა სხვადასხვა სფეროს სპეციალისტებთან კონსულტაციები ახლაც მიმდინარეობს. როდესაც ვსაუბრობ ჩვენ შვილებზე, მომავალ თაობაზე, სამინისტრო ცალსახად არაპირებს და არც მომავალში დააპირებს გადაწყვეტილების მიღებას, ისე რომ როგორც საზოგადოებასთან, ისე სფეროს სპეციალისტებთან მუდმივ რეჟიმში არ იყოს კონსულტაციები. ეს არ ეხება მხოლოდ სკოლას, საუბარია ნებისმიერ სფეროზე. რაც შეეხება ჩვენ ხედვას, ვერც ერთ ქვეყანას, ვერც ერთ წარმატებულ მაგალითს ვერ დამისახელებთ, სადაც განათლების სისტემის მთელი ორიენტაცია გამოცდებზია მიმართული. თუ ჩვენ ძლიერი დამოუკიდებელი სკოლა არ გვაქვს, რომელიც არის სწავლებისთვის, არა გამოცდებით მომზადებისთვის, არამედ დამოკიდებულია ძლიერი ინსტიტუტების გარეშე, წარმოუდგენელია, რომ განათლებაში მაღალი ხარისხი მივიღოთ, საუბრობს მინისტრი. თუმცა მანამდე ვიცით ჩვენ პოზიცია, რომელიც ეხება დამამთავრებელ კლასებში გამოცდების გაუქმებას. ამ საკითხზე ვისაუბრებ, თუ რაც ცვლილებები, რომელიც დაანონსებულია, გავა თუ არა ზოგად განათლების სფეროში, რა შეცვლის ეს ცვლილებები, ჩვენი სტუმრები არიან სკოლა თამარიონის ხელმძღვანელი თამარ უთნელიშვილი, ნიკა ციქარიძე მე-11 კლასის გიორგი უკაცრავად, გიორგი ცაციაშვილი მე-11 კლასის მოსწავლე, ნიკა ციქარიძე, ვასილი საჯაბახიძე, გიული ახალკაცი და სწორედ ვისაუბრებ დღეს განათლების სფეროზე. დიდი მადლობა, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას და უპირველეს ყოვლისა დავიწყოთ მოსწავლე გვესწრება აქ. ამ შემთხვევაში როგორ აფასებთ თქვენ ამ ცვლილებებს? საინტერესოა სწორედ თქვენი დამოკიდებულება, რაც ხდება, ეს ცვლილებები რამდენად მიმართულია, რამდენად შეცვლის არსებულ სიტუაციას, რომელიც სკოლაში ცნობიერების და მეორეს მხრივ ცოდნის გამყარებას ეხება გამამთავრებელ კლასებში. დიახ, როდესაც მე მოვისმინე ეს ინფორმაცია ტელევიზიის საშუალებით, მე მივესალმე ამ გაცხადებას და მიმაჩნია, რომ ეს გამოცდები უნდა გაუქმდეს, რადგანაც მყავს მეგობრები, ახლობლები, მე-11 კლასელები, რომლებიც დადიან რეპეტიტორებთან. ეს კიდევ იწვევს ოჯახში დამატებით ხარჯებს, რაც კიდევ ოჯახს კიდევ უფრო უკანსწევს და ხარჯავენ დროს თელ. ზოგჯერ არის სიტუაცია ისეთი, რომ დილიდან გასული საღამომდეც ვერ შედის სახლში და ხარჯავს ამაში ენერგიას იმის გამო, რომ უბრალოდ ჩააბაროს ეს გამოცდები. მით უმეტეს იმას ისიც ემატება, რომ ზოგს საერთოდ არ აქვს ინტერესი, მაგალითად ტექნიკური საგნების მიმართულებით, და სწავლობს, იზეპირებს უბრალოდ ამ ყველაფერს და გამოცდების შემდეგ უბრალოდ ერთი კვირის შემდეგ უბრალოდ ავიწყდება ეს ყველაფერი. და ეს კიდევ არის უბრალოდ პრობლემა არის ახალგაზრდებში. ეს გამოცდები რო არ იყოს, ბოლოს საუბრობენ იმის შესახებ და ამაზეც გვექნება დისკუსია, რომ სკოლაში განათლების ხარისხმა დაიწია ერთის მხრივ და მეორეს მხრივ თვითონ მოსწავლეები არ არიან ორიენტირებული, რომ ეს თუ ჩამოვაშორებთ სასწავლო პროცესს, მათი ეგრეთ წოდებული აკადემიური მომზადების დონე დაიწევს. ამ შემთხვევაში შესაძლებელია, რომ გაკვეთილებსაც მოსწავლეები ახლა, როგორც მე უფრო ფამ ინფორმაციას, უბრალოდ რეპეტიტორების უშლის ხელს, რომ გაკვეთილებს არ დაესწრონ. ზოგჯერ არის სიტუაცია, რომ რეპეტიტორი სწავლის დროს, მაგალითად 12-ის პირველისთვის, სადაც სწავლა ჯერ კიდევ არის დამთავრებული, უნიშნავს გაკვეთილს და ის ამის გამო უწევს ამას სკოლიდან გამოპარვა და რეპეტიტორთან მისვლა. ეს არის ხელშემშლელი ფაქტორი. აი, რას ვთქვით ეს, რომ გამოსაშვები გამოცდები მოიხსნა, თუმცა რეპეტიტორები კაინც რჩებიან, ხო? ამ ცვლილებათ ეს რეპეტიტორი ბების ინსტიტუტი, რაზეც თქვენ საუბრობთ ახლა, რომ ძიმე ეკონომიურ ტვირთად აწევს ოჯახებს, ვერ შეცვალა არსებითად, რადგან ამ შემთხვევაში გარკვეულწილად მაინც მოუწევთ გარკვეული წლების განმავლობაში, ვიდრე გადავა ამ დაანონსებულ რეფორმაზე, რამაც უნდა შეამციროს და სკოლამ უნდა მისცეს ის განათლების ხარისხი, რომლის საშუალებითაც პირდაპირ მოეწყობიან უმაღლეს სასწავლებლებში, ჯერჯერობით გარკვეული წლები აშორებს ამ პროცესთან. რას ცვლის ეს გამოცდების მოშორება სასკოლო განათლებიდან? ეს ცვლის მოსწავლეში თავისი მიზნისგან, თავისი არჩეული საგნებისგან უფრო მეტად გადაიხრება და უფრო მეტად მიზანმიმართული იქნება და უფრო მეტად წარმატებულად ისწავლის თავის მიერ არჩეულ საგნებს. ზოგი არჩევს უმეტეს, ზოგი არჩევს ტექნიკურს, ამ სრულშობა არ აქვს, მაგრამ მთავარია, რომ ის ირჩევს იმას, რაც მოსწონს, რომელიც მომავალში გამოადგება. დიახ, ქალბატონო თამარ, თქვენთან გადმოვალ, როგორ აფასებთ ამ ცვლილებებს? ჩვენ ერთ ნაწილზე დავიწყეთ საუბარი, თუმცა ასევე მისაღებ გამოცდებსაც
ეხება ეს სულებები, მაგალითად უნარებზე, ზოგად უნარებზე აღარ იქნება, აღარ იქნება სავალდებულო. რა ვერსიაც შემოგთავაზა განათლების მიმართ? იცით რა არის, ჯერ არ არის ჩამოყალიბებული რეფორმა, ჯერ გადაწყვეტილებები მიღებული არ არის, მაგრამ როგორც არის დაანონსებული გამოსაშვები გამოცდების შესახებ, რომ ეს გამოცდები აღარ უნდა იყოს, მე პირადად ვემხრობი და რატომ? ყველა რეფორმა მიმდინარეობს, უფრო სწორად უნდა მიმდინარეობდეს შედეგისთვის. შედეგი ამ რეფორმამ, ანუ გამოცდებმა, მოგცა ის, რომ გაჩნდა ორი პარალელური სისტემა განათლების სისტემაში. ეს არის სკოლა და ეს არის რეპეტიტორი, რომელიც საკმაოდ ძლიერია, საკმაოდ მოთხოვნადია და პროფესორები ამ სკოლის სისუსტის ხარჯზე. რა თავისთავად ხარია რეპეტიტორი, საერთოდ პრობლემას აჩენს ფაქტორი, ხო? ანუ სკოლების სისუსტემ გააჩინა რეპეტიტორების ინსტიტუტი. ეს არის ძალიან ძლიერი ინსტიტუტი ჩვენ და სამწუხაროდ, იმიტომ რომ სკოლა იმ დონეზე ვერ აძლევს განათლებას ბავშვებს. ეხლა თავარი არის აქ თვითშეგნების ამაღლება მოსახლეობაში, რომ სწავლა არის არა გამოცდებისთვის, არამედ უნდა იყოს არა გამოცდებისთვის, არამედ რეალიზებისთვის, შედეგისთვის, წარმატებისთვის და ასე შემდეგ. ანუ ზოგადი განათლება ამისთვის უნდა ჭირდებოდეს ბავშვს. ამ თვითშეგნებამდე უნდა მივიდეს როგორც მშობელი, ისევე ბავშვი და საერთოდ საზოგადოება. აი ამ შემთხვევაში უკვე იქნება მოთხოვნა განათლებისთვის და არა გამოცდებისთვის. როცა ერთი კონკრეტულად დროებითი შედეგისთვის ვმუშაობთ და რამე აქტივობას დროებითი შედეგისთვის ვაკეთებთ, ამ შემთხვევაში გამოცდები მაქვს მხედველობაში, აუცილებლად ეს არ არის ეფექტური შედეგი. ეხლა რაც შეეხება გამოცდების მოხსნა, შეიძლება პრობლემები გააჩინოს ნამდვილად სკოლაში. ეს არის კორუფციის ფაქტორი და შიში ყოველ შემთხვევაში სკოლებში, როგორც იყო ადრე, როდესაც ნიშნებიც კორუფციის ქვეშ იწერებოდა და ზოგადად, ნუ ეს შეიძლება ყველა საზოგადოებაში და ყველა ორგანიზაციაში იყოს კორუფციის ფაქტორი, მაგრამ ნუ სკოლებში განსაკუთრებით საშიშია, მე ასე ვთვლი. მაგრამ სკოლის ხელმძღვანელობამ კარგად უნდა გააკონტროლოს ეს ამბავი. თუ სკოლის ხელმძღვანელი ვერ აკონტროლებს, ხელისუფლებამ გააკონტროლოს, რომ ეს ფაქტები კორუფციისა არ დაუშვას სკოლაში. და საერთოდ უნდა ვიმუშაოთ ჩვენი მომავალი თაობის განათლებაზე. განათლებაზე რომ ვიმუშაოთ და ძლიერი იყოს სკოლა და იყოს შედეგიანი განათლება, უნდა იყოს, რაც მთავარია, კვალიფიციური სპეციალისტი. ეხლა ასulis ეს გამოცდების მოხსნა იმ ფონზე, როდესაც მაგალითად რეპეტიტორები ისევ რჩება, ხო, ამა არაფორმალური განათლების, ანუ უბრალოდ ის აკადემიური ხარისხი და განათლების ის იმ ხარისხს, რომელსაც მოსწავლეები ვერ იღებენ სასწავლო პროცესის დროს, გაკვეთილების დროს, შემდეგ სწორედ დამატებით იღებენ იმ ხარისხს ამ რეპეტიტორებით. თუ მოხსნით ამ გამოცდებს, ხო არნიშნავს ეს, რომ მთლიანად რეპეტიტორებზე ამ გარდამავალ პერიოდში რეპეტიტორებზე დამოკიდებულები გახდებიან მოსწავლეები, რადგან ამ შემთხვევაში სწორედ ეს გამოსაშვები გამოცდების სკოლებში ინარჩუნებდა გარკვეულ დასწრებადობას თუნდაც და მათ შორის მოსწავლეები ცდილობდნენ რომ ნათ კონკრეტნა იმ საგნებში რომელშიც გამოცდები იყო. რა თქმა უნდა, სწორედ ანუ რეპეტიტორებთან დადიოდნენ გამოცდების გამო, ხო? აი ეს გამოცდები რომ ჩაებარებინათ. აი ეს არის ერთჯერადი რეპეტიტორები, რომლებიც ნახევარ წელიწადში, ანუ ერთი სემესტრის განმავლობაში ცდილობდნენ, რომ იმ გამოცდებისთვის მოემზადებინათ მხოლოდ ეს ბავშვები. ეს არის თუმცა ეს ხო ადგებოდა თუ არ ადგებოდათ მაგალითად კონკრეტულ საგნებში ერთიანი ეროვნული გამოცდებისთვის? ერთიანი ეროვნული გამოცდებისთვის ეს არ ადგებოდათ, როცა ნახევარი წლის განმავლობაში, მეორე სემესტრიდან მაგალითად საბუნებისმეტყველო საგნების სპეციალისტებთან მე-11 კლასელები მასიურად მივიდნენ. აი მასიურად მეორე სემესტრიდან მხოლოდ შეიძლება მეორე ანუ ერთ სემესტრში საგან ისე ისწავლო რომ ცოდნა შეიძინო, ეს ხო არ გამოდის. ახლა მთელი 4 წელი სწავლობენ თქვა ქიმიას, ფიზიკას და უცბად ნახევარ სემესტრში მასწავლებელმა უნდა მომამზადოს ისე რომ გამოცდა ჩაუბარო. ანუ ეს არ არის შედეგიანი გამოცდა, ამაზე შევთანხმდეთ, მაგრამ რეპეტიტორი რომ არ ყავდეს, მე რომ მასწავლებელი ვარ, მე არ მინდა რომ ჩემ მოსწავლეს რეპეტიტორი ყავდეს დამატებით. არ უნდა მინდოდეს. თუ მე სპეციალისტი ვარ და
თუ ჩემი მოსწავლე რეპეტიტორთან დადის, პირველ რიგში ეს არის ჩემი შეურაცხყოფა. ისევე როგორც სისტემის შეურაცხყოფა, საერთოდ რეპეტიტორის სისტემა. დიახ, და რამდენად ჩვენისკო და გადავალ შემდეგ ეს დაანონსებული ცვლილებები, მართალია რომ ჯერჯერობით არ არის მთლიანად გაწერილი ეს სტრატეგია, მაგრამ რაც ვიცით, რამდენად უშველის იმას, რომ სწორედ ეს შეგრძნება დატო სკოლაში და გაუჩინოს ის შეგრძნება პედაგოგებს, რაზეც თქვენ საუბრობთ ეხლა. ისიც რა არის, ახლა მინისტრმა აღნიშნა, არ ვიცი ეს, ну, ყოველ შემთხვევაში ცდილობენ, აღნიშნა, რომ აუცილებლად იქნება გარკვეული თავდაცვის ბერკეტები ამაში, რომ იმუშავებენ ხარისხის ამაღლებაზე სკოლებში და მიეხმარებიან მასწავლებლებს, რომ ხარისხი ამაღლდეს. თუ სკოლაში ხარისხი ამაღლდა, ჩათვალეთ, რომ ეს არის ფუნდამენტი სახელმწიფოს გაძლიერებისა, ფუნდამენტი იმისა, რომ ჩვენი მომავალი თაობა ჩვენზე უკეთ იცხოვრებს და ზოგადად ქვეყანაში ნორმალურად წავა ყველაფერი, თუ სკოლა გაძლიერდა, თუ მასწავლებელი გაძლიერდა. აი ამისთვის სამინისტრომ ყველაფერი უნდა გააკეთოს, რაც, ну, დააანონსეს ყოველ შემთხვევაში, ნახოთ როგორ გამოვა. ნიკა, რას ფიქრობთ თქვენ აი ამ ცვლილებებთან მიმართებაში, რამდენად გააჯანსაღებს იმ სისტემას, რაზეც ახლა რომელს ხარვეზებზეც საუბრობთ? მოგესალმებით. მადლობა მომწიელატო ამ საჭირბორტო თემაზე საუბროთ. მე რას ვერ ხვდები, ყველა შემთხვევაში რეპეტიტორები არ გამოირიცხება გამოცდების გაუქმებით, იმიტომ რომ მაინც ბავშვები დადიოდნენ და ივლიან უნივერსიტეტში მოსახვედრად გამოცდების ჩასაბარებლად რეპეტიტორებთ. ეს ჩემი აზრით ამას ვერ გამოასწორებს. დავეთანხმებით შემთხვევაში, რომ რეპეტიტორები ძალიან ცუდი მოვლენა საქართველოში, თუმცა ფიქრობ, რომ არც ეს, ანუ დიდი განსხვავება არ არის რეპეტიტორების მუშაობის და სკოლაში მასწავლებლების მუშაობის ბავშვებთან. განსხვავება არის მხოლოდ ის, რომ რეპეტიტორი ამ შემთხვევაში ასწავლის კონკრეტული გამოცდისთვის უნივერსიტეტში მოსახვედრად და იგივე სისტემით მუშაობს დაახლოებით, რაც სამწუხარო სისტემა სკოლაში. ეს არის დაზეპირება. რაც ახსენა, ეს არის კონკრეტულად საკითხის დაზეპირება, თან არის ძალიან ცუდი მოვლენა, ეს არის კლიშეებით სწავლების მეთოდია. არსებობს გარკვეული ტრადიცია, რომელიც ჩამოყალიბებულია, რომ მაგალითად შუშანიკის წამება უნდა გაიაზრო აუცილებლად, მაგალითად ფხისყაოსანი უნდა გაიაზრო აუცილებლად ასე, ან მაგალითად გოხანსტელის ცხოვრება უნდა გასე, გარკვეული კლიშეებია. Ну, ამის თავისი მიზეზიც აქვს, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით საიდანაც მოდივართ, როგორი წარსულიდანაც მოდივართ და ეგრეთ წოდებული თავისუფალი თემა რეალურად არ არსებობდა, იმიტომ რომ არ იყო თავისუფალი აზროვნება. ყველას ჰქონდა თავისი კლიშე, ყველაფერს ჰქონდა თავისი ადგილი და ერთგვარი ძალიან საზრუნო სისტემა იყო. სისტემას არ გულისხმობ მე ფუნქციური თვალსაზრისით, როგორც ან გამართულად ხავდეს, არამედ აზროვნებითი სისტემები იყო შექმნილი და ამ აზროვნებით სისტემებს მივდევთ დღესაც. ჩემ გამოცდილებიდან ვიტყვი, როგორც მაწერინებდნენ შუშანიკის წამებას სკოლაში თემაზე, დაახლოებით იგივენაირად მაწერინებდნენ უნივერსიტეტში შუშანიკის წამებას. კი, ხო, ანუ ასე იყო, არსებობდა რაღაც წიგნი, რომლის მიხედვითაც უნდა გიხემძღვანელა დაგეწერა თემა. და როდესაც გავიაზრე და ბევრ რაღაცა, ან მათ შორის არაფორმალურ განათლება დამეხმარა ძალიან და რაღაცა კითხები სხვანაირად დავინახე, სხვა ჭილში შევხედე თუნდაც საზოგადოებაში არსებულ პრობლემებზე, მერე გამიჩნდა მაგალითად მაგნაწარმოებზე სხვანაირი შეხედულებები და მომივიდა კიდევაც კონფლიქტი უნივერსიტეტში სწავლების დროს, რომ მეთქი რატომ მასწავლით იგივენაირად, როდესაც მე სკოლაში სწავლობდი ზუსტად იგივეს. ხო, მე იქ უნდა მივიღო მაგალი საფეხურის განათლება, მაგრამ არ არსებობს ეს. აქედან გამომდინარეობს ის ნიჰილისტური დამოკიდებულებაც, თუნდაც ბავშვების ხრიდან ხრა, რა თქმა უნდა, ყველას ვერ მოსთხოვრო ხუთოსანი მოსწავლე იყოს, ზოგი შეიძლება წარმატებული იყოს სპორტში და ვიღაც იყოს ფიზიკაში, ან ვიღაც იყოს მაგალითად ქართულში ან ისტორიაში, ხო? ყველას თავისი ინტერესთა სფერო უჩდება, ხო? მაგრამ ზოგადად მასიური ეს დამოკიდებულება, ზედაპირული დამოკიდებულება მოსწავლეების ხრიდან მოდინარეობს სწორედ აქედან. აი სკოლის მოსწავლეებთან ქონიათ შეხება, ქონია რაღაც საკითხებზე მიუცეთ თავისუფალი თემა და როდესაც მითქვია, რომ მოდი აბა ასე შეხედე საკითხს, ან ასე დააყენე საკითხი, ამბობენ, რომ ეს არის პრობლემური. და ნამდვილად არის პრობლემური და შესაბამისად არავინ არ ჩათვალოს, რომ ბავშვები ამას იღებენ, რადგან ხმას არ იღებენ და არ აპროტესტებენ, ადვილად მისაღებია. უბრალოდ იმათ უჩდებათ ნიჰილიზმი და იძახიან, რომ მათთვის ეს საინტერესო არ არის. ჩემს პირველ რიგში ეს დამოკიდებულება უნდა შეიცვალოს. პირველ რიგში სკოლაში უნდა გაჩნდეს ინტერესი საკუთარი თავის განვითარების. არ გულისხმობ ბავშვებს, არამედ პირველ რიგში სკოლაში, მასწავლებლებში, პედაგოგებში, ყველაში უნდა გაჩნდეს ინტერესი, რომ განვითარდნენ თვითონ, რათა ბავშვებიც უკეთესად განვითარდნენ. ჩვენ განათლების თვალსაზრისით ძალიან ბევრი ნაბიჯები გვაქვს გადასადგმელი, რომ დავეციოთ თანამედროვე ცივილიზაციას, ცივილიზაციას, რომელიც მარსზე აპირებს კოლონიზის გახსნას, ხო? და ჩვენ
რეალურად გვიწევს ის თემებზე ლაპარაკი, რომ რაღაცა შეიძლება თანაერ შეაფასოს შეხებული პრობლემები, რაზეც თქვენი საუბრეთ, მაგრამ გამოსავალი არის ეს მიდგომები. ბლადო, მე დაგიწყებს წარმოგვიდგინე. შენ დაგისონ კონკრეტულად ეხოს და ავტორისას დაუსვან. გამოსდების გაუქმება, არ გაუქმება ამ პრობლემას მოაგვარებს? აი მე ას კითხვა მაქვს. შემეძრით არ მოაგვარებს. იმიტომ რომ პრობლემის არსი იმაში კი არ მდგომარეობს, რომ გამოცდას ბავშვი ჩააბარებს თუ არა. პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ ის ბავშვი გამოცდას არ უნდა აბარებდეს დაზეპირებულად. იმ ბავშვმა უნდა იცოდეს, რომ მიდის რა წერს. დიახ. ან რატომ უნდა დაწეროს? ან თუნდაც არ დაწეროს. ამას არ აქვს მნიშვნელობა. ბავშვმა კონდეს თვითონ. ბავშვი უნდა განვითარდეს, მან უნდა ისწავლოს საზრონება, მან უნდა ისწავლოს. არ უნდა ეშინოდეს თაკუთარ შეხედულების დაფიქსირება. რაც სამწუხაროდ ჩვენთან ასე არ ხდება, იმიტომ რომ შესაძლებელია მასწავლებელი მაგყანოს და დაგსაჯოს. იმის გულს რომ განსხვავებული აზრი თქვი. ეს არის პრობლემა. და ამას უნდა მიეხედოს და გამოცდები უკვე როგორ ჩაჯდება ამ სისტემაში და ამ სტრუქტურაში, ეს უკვე მეორე თემაა. ჩემეზით ეს განამწყვეტი საკითხი არა. მოდი ქალბატონი გიული შეხედულება მოვისმინოთ, იმიტომ რომ რაღაც საკითხებზე მისი მზერიდან გამომდინარე არ გეთახმებოდათ, ყოველ შემთხვევაში ესე აკვიქვი. როგორ აფასებთ ქალბატონო გიული? აი ამ ჩემი აზრით კონკრეტულად ამ გამოცდებზე თუ ვისაუბრებთ, მართლა არსებითი მნიშვნელობა არ აქვს, იქნება თუ არ იქნება. და იმიტომ რა აქვს არსებითი მნიშვნელობა, რომ მართლა თუ დაზეპირებულია და იმ მომენტისთვის უნდა ჩააბაროს მარტო მთავარია ნიშანი მიიღოს და ნუ ცოდნა არ რჩება, სამწუხაროდ არ რჩება ცოდნა და მე კიდევ საერთოდ განათლება არის დეგრადირებული დიდი ხანია. არა მარტო ამ რეფორმაზე მინდა საუბარი, საერთოდ 30 წელი არის განათლება დეგრადირებული. შეიძლება თქვა მეტია ვიდრე 30 წელი, მაგრამ ხო, იმის მაგიერი რომ განათლება მისცეს ბავშვებს, ფაქტიურად სკოლის ფუნქცია აქვს დაკარგული. აი რატომ უნდა იაროს 12 წელი ბავშვმა სკოლაში, თუ მაინც და მაინც აუცილებელია მოემზადოს, რომ მერე უმაღლესში ჩააბაროს. ეხლა რაღაცის ახლის შემოტანა რო გვინდა. უნდა ვიაზროვნოთ, რომ დადებითი ავიღოთ ნებისმიერი რაღაციდან, თუნდაც წყობიდან, თუნდაც განათლების სისტემიდან ავიღოთ დადებითი. საბჭოთა კავშირი რა კი უარყვეს, აბსოლუტურად მოსპეს ყველაფერი და ის იყო გერმანული სისტემა. და სხვათა შორის ბევრი მიესალმება და გამოცდები მაშინ ყოველ წელიწადს იყო და არ იყო 10 გამოცდა ყოველ წელიწადს იყო ალბათ 2 ან 3, ხო? მე და თამარი 8-9 გამოცდებს ვაპარებდი ყოველ წელს. მე ესე მახსოვს, რომ რაღაც ძირითად საგნებში იყო, ხოლოდ ყოველ წელიწადს იყო და ჩვენ ქართველებს კარგი ბევრი ბრძნული გამონათქვამები გვაქვს. გამეორება ცოდნის დედაო. ანუ სკოლაშიც ხარისხიანი სწავლა იყო მაშინ, გამეორებაც აძლევდა იმას, რომ ის ცოდნა გამყარებულიყო და რეალურადაც იყო განათლება. მე პირადად და ბევრმა ალბათ ჩემმა თაობამ ყოველგვარი მომზადების გარაშე პირველივე წელს ჩავირიცხე ისე, რომ არც ერთ საგანში არ მომზადებულ ვარ და დღემდე მიყვარს ჩემი სპეციალობა. ეხლა რა ხდება ამ წლებში? ანუ აქვს დამთავრებული იურიდიული და მუშაობს რაღაც სხვა სფეროში. აბსოლუტურად, ანუ ალბათ 1-2-3% იქნება, რომ თავის სპეციალობით მუშაობდეს. ესე იგი, არ ქონია აზრი იმ სწავლას, ხო? რა აზრი აქვს ასეთ განათლებას, თუ სპეციალობით არ მუშაობთ? რეპლიკა რა, ანუ ჩვენ შეთანხმდებოდით იმაზე, რომ განათლებული საზოგადოება და განათლებული ადამიანი, რომელიც გამოდის განათლების სისტემიდან, ქმნის ჯანსაღ საზოგადოებას. თუ საბჭოთა კავშირში იყო ასეთი გამართული და ჯანსაღი განათლების სისტემა, მაშინ რატო შეიქმნა ის პრობლემები დამოუკიდებლობის პირველივე წლიდან? იმიტომ შეიქმნა, რომ განათლებული თაობა არაწყობს. აკე, არაწყობს, რეალურად არისო. არაწყობს განათლებული ხალხი, რომ ადვილად სამართავია გაუნათლებელი. აი ზუსტად ამიტომ იდის დეგრადირების კეთილი. მე მაგას ვამბობ, რომ განათლებული საზოგადოება იმართება და იმას ვინც დაგიპყრო. იმართება ხელისუფლებისგან. ნებისმიერი. კი ბატონო, ვასილისა, თქვენ რას ფიქრობთ, როგორ შეაფასებთ აი ამ თეზისების სახით რეფორმას, რომელიც დაანონსა განათლების მინისტრმა? მოგესალმებით, ბატონო, მოგესალმებით თქვენს და მოგესალმები აუდიტორიას, მადლობა გიხდით მოწვევისთვის. ძალიან მძვავე თემაა განათლება, რეალურად სახელმწიფოსთვის ძალიან მნიშვნელოვანი უნდა იყოს, ვინაიდან თუ კი რამე სიკეთე არსებობს საზოგადოებრივ ცხოვრებაში და მოქალაქე ცხოვრებაში, ეს არის განათლება და ზუსტად განათლებულ ადამიანებზე უნდა იდგეს სახელმწიფო და პირველი პრიორიტეტი უნდა იყოს განათლება სახელმწიფოსთვის. მაგრამ ერთი მაგალითი მინდა მოვიყვანო. ჩვენ თუ შევადარებთ 20 წლის წინ ტექნოლოგიებს, აბსოლუტურად დიდ განვითარების ეპოქას დავინახავთ, რომ 20 წლის წინ მაგალითად როგორი იყო მობილური და დღეს როგორია მობილური.
ან ტელევიზორი როგორია. Მოდი გადავხედოთ სკოლებს. 20 წლის წინ როგორც ასწავლიდნენ ადამიანებს, იგივენაირად, იგივე ხერხებით ასწავლიან დღეს სკოლებში. Реалурат арафери არ შეცვლილა და ეს ძალიან სამწუხაროა. ვინაიდან სოფლიო როდესაც ვითარდება და იხვეწება ყველა სფერო. არ იხვეწება სკოლამდელი სკოლაში მიმდინარე პროცესები და შესაბამისად ისევ და ისევ იმ მოძველებული ხერხებით და სამწუხაროდ მასწავლებლების ერთი ფრაზით რომ წლის ბოლოს მე გავიცინებ, აი ამით შემოიფარგლება ისევ დღეს სკოლის სისტემა, რაც ძალიან სამწუხაროა და ვინც ამ სისტემას ამ ტერმინოლოგიას იყენებთ, თუ წლის ბოლოს სასაცილოდ გაგიხდათ საქმე, ძალიან ცუდად ყოფილა თქვენი ამბავი. რაც შეეხება გამოცდებს, რომ ერთიანი ეროვნული გამოცდები როდესაც დაიშვა და მით უმეტეს იყო სასკოლო გამოცდებიც, ამან ძალიან დიდი სიკეთე მოიტანა ქვეყანაში, ვინაიდან მე ძალიან ბევრი ადამიანი კი სასკოლო გამოცდები შევაჯამოთ ახლა და კლავ დაუბებს რას ფიქრობთ რომ სასკოლო გამოცდები სამინისტროდან ყველა წარმომადგენელი და ყველა დაასახელა რომ თურმე ეს ხელშეუწყობს იმას რომ ჯერ პირველ რიგში ოჯახების ეკონომიკური მდგომარეობა აღა ანუ გაჯანსაღდება და მათ რეპეტიტორებში აღარ მოუწევთ ფულის დახარჯვა და მეორეს მხრივ თურმე არ არის საჭირო, მაგრამ მინდა გითხრათ რომ გამოცდებს რეპეტიტორები არ გაუჩენია და გამოცდებამდეც იყვნენ რეპეტიტორები და მეტიც აი სკოლის მოსწავლემ ახსენა პირველ რიგში წარმატებები მინდა გისურვო, ძალიან საინტერესო ცხოვრების სხვა ეტაპზე გადადიხარ და მინდა რომ აი ყველა სურვილი აქ სრულებოდეს ამხრივ, მაგრამ მერწმუნე რომ ამით ფული არ დაიზოგება, ვინაიდან დღეს კიდევ ვიძახი როგორც ასწავლიდნენ ჩემზე დიდი თაობას, აი ბატონო ლადო როგორც გასწავლიდნენ თქვენ სკოლაში, მეც ესე მასწავლიდნენ და პირველ კლასში რომ მივიდნენ წელს ბავშვები, იმათაც ესე ასწავლიან, რეალურად არაფერი განვითარება არ პოვა ამან, არაფერი არ დახვეწილა. კი, არაფერი არ დახვეწილა. არაფერი არ დახვეწილა სკოლებში, მეტიც ანუ უნივერსიტეტებში მოსახვედრად ბავშვებს უნდა ანუ ქულები 8 ქულაზე დაბლა თუ იქნება გაუჭირდებათ მოხვედრა. ეს ტოვებს იმას რომ სახელმწიფო ძალიან დიდ დროს სასკოლო კორუფცია გაგვაკლდა ამ ყველა საშინელების ფონზე რაც ხდება სამწუხაროდ ჩვენს ქვეყანაში და ძალიან რთული გასაკონტროლებელი იქნება რომ სკოლებში არ იყოს კორუფცია, ძალიან რთული გასაკონტროლებელი იქნება მართლა და როგორც მოქვს მოსმენილი ისტორიები რომ თურმე ნიშნის დაწერაზე კონიაკი შველოდა და გერმანული შოკოლადი ვერ გავა. ეხლა უფრო ალბათ აიწევს ამის ღირებულება და მეორეს მხრივ თუ ერთი სემესტრი უწევდათ ბავშვებს სიარული რეპეტიტორებთან, ეხლა წლების მანძილზე მოუწევთ, ვინაიდან ქულების ჯამი უნდა იყოს მაღალი, რომ უნივერსიტეტებში მოხვედრა იყოს და მეტიც უნივერსიტეტებსაც აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, ყველა უნივერსიტეტს ექნება თავისი ზღვარი, რომლითაც მიიღებს სტუდენტებს. ასე შეუძლიათ რომ ერთი გამოცდაც დაამატონ უნივერსიტეტებმა. ეს ერთი ეს მხრივ მე მესმის ქართული ოცნება რატომაც აკეთებს ის რომ დღეს რო გადავხედოთ თვითმართველობაში აღმოვაჩენთ ძალიან ბევრ თანამდებობის პირს რომელსაც უმაღლესი განათლებაც არ აქვს და ხშირ შემთხვევაში მეცხრე კლას ატესტატიც არ აქვს, ეს ძალიან ცუდია, მე არ ვაკნინებ მათ პიროვნულ თვისებებს არანაირად, დიპლომიც არნიშნავს განათლებას, რა თქმა უნდა, მაგრამ არ ვაკნინებ მე მათ პიროვნულ შეხედულებებს, მაგრამ კიდე დასაწყისში თქვი და განმეორდები სახელმძლიერი სახელმწიფო დგას განათლებულ ადამიანებზე. შესაბამისად თუ სახელმწიფოს პრიორიტეტი არ იქნება განათლება, მაშინ ჩვენ არ უნდა გქონდეს პრეტენზია რომ განვითარდებით. არა, ესე არ იქნება და მეტიც წინა ანუ ქართული ოცნება ებრძვის ყველაფერს და ბრძოლა აქვს გამოცხადებული იმ სიკეთეებთან, რაც მაგალითად წინა ხელისუფლების დროს დაინერგა ან იმ რეფორმებთან რომ შეცვალოს. მე ამასაც ვიტყვი რომ სკოლა ანუ განათლება ყველა ხელისუფლების ძალიან დიდი გამოწვევა იყო, მაგრამ ჩვენ არ უნდა ვებრძოლოთ თავიდან, ვინაიდან სახლი საშენება თუ უნდა ადამიანს სახურავს დაფარებით არ უნდა დაიწყოს და საძირკველიდან უნდა დაიწყოს, შესაბამისად საძირკველიდან არის განათლების სისტემა შესაძლებელი. რა გამოდის რომ მხოლოდ ქართული ოცნების პრობლემა არ ყოფილა თუ საძირკველიდან? კი, მაგრამ ყველა ანუ ყველა ახალმა ხელისუფლებებმა უნდა დახვეწოს განათლების სისტემა, არამც თუ ის მაგალითად ჯეჯელავა რო ყავდა ქართულ ოცნებას განათლების მინისტრი, ეს ადამიანი, ჩვენ ყავს ჯეჯელავები, რომლებიც განათლების სისტემაში არიან და სხვადასხვა რეფორმებით, ესენი თუ რეფორმებს ეძახიან იმას და თუ განათლებას სასკოლო სისტემა შველის ის რომ ვაშლებს და ურიგებ მოსწავლეებს და ამით განათლებულ თაობას გავზდით და უფრო დიდ პრობლემას ვერ დაინახავთ. თუნდაც მე მასწავლებლებსაც
მესმის, ვინაიდან მათი ანაზღაურება ძალიან დაბალია და ეს ადამიანები იმ ენთუზიაზმს ვერ დებენ ბავშვებში ხშირ შემთხვევაში, ვინაიდან კი, მაგრამ ამ პრობლემების ფონზე რაც ხდება სოციალურ თვალსაზრისით ლარის დევალვაცია და რაც გქონს 1000 ლარი ყოველს არა აქვს 1000 ლარი. მაგრამ მე ვიცი რომ მას პირველ რიგში დასახვეწია, აი რამდენი ადამიანი იცით თქვენ ძალიან ახალგაზრდა, რომელიც მასწავლებელია, ან ირჩევს მასწავლებლის სფეროს. არიჩევენ ადამიანები და რატომ არიჩევენ, მე ამასაც გეტყვით, იმიტომ რომ არ არის დაფასებული პირველ რიგში. პედაგოგის როლი არ არის დაფასებული, არც საზოგადოებისგან არ არის დაფასებული და არც სახელმწიფოსგან არ არის. არ არის დაფასებული, მაგრამ ქალბატონი თამარ მოკლედ და სარეკლამო ჩავგვიზის. ბოდიში დავამთავრებ. ანუ ფუნდამენტური ცვლილებები უნდა დაიწყოს საძირკველიდან და არა იმით, რომ მაგალითად მე-11 კლასელების გული მოიგო და უხარიათ რომ გამოცდები უქმდება პირობითაც და მარტო ამით შემოიფარგლო. ეს არ არის რეფორმა, ეს არაფერს კარგს არ მოიტანს. პირიქით, ჩვენ მივიღებთ უფრო დიდ გამოწვევას და პირველი გამოწვევას ვხედავ, რომ ეს არის კორუფცია სკოლებში, რომელიც ვერ გააკონტროლებს, ვინაიდან 8-7 6-საგან სწავლობენ ბავშვები და 7-საგან სწავლობენ და ვერ გააკონტროლებ ამ სისტემას. მოკლედ, ქალბატონო თამარო, გამოვეხმაროთ. ისიც არა მგონია, რომ ეს რეფორმა მე-11 კლასელების მოგების გულის მოგების მიზნით მიდიოდეს. მე ამაში დარწმუნებული ვარ. არც ის მგონია, რომ თლად საბჭოთა სისტემაზე არის გაჩერებული განათლების სისტემა, იმიტომ რომ არის ძალიან საინტერესო პროექტები, ხა მე ჩართული ვარ და ვიცი რა ხდება. დაწყებითი პირველი მე-6 კლასიდან უკვე დაიწყეს რეფორმა და უკვე მიდიან ზემოთ და არის დაწყებით კლასებში შედეგები, ნამდვილად ახლა რაც შემთხვევაში ხდება, მაგას გეუბნებით, იმიტომ რომ შიგნით ვტრიალებ. არის შედეგები, მაგრამ ზედა კლასებში რა მოგახსენოთ? აუცილებლად არის მოდელი შესაძლებელი ზოგადად. ზოგადად გაკვეთილის მოდელი მთლიანად შესაძლებელია, ზოგადად მასშტაბებლების დამოკიდებულება და მეთოდიკა არის შესაძლებელი და ორიენტირი უნდა იყოს მოსწავლის თავისუფალ აზროვნებაზე. აბსოლუტურად თავისუფალ აზროვნებაზე, იმიტომ რომ არ შეიძლება ჩემნაირად, მასშტაბებისნაირად აზროვნებდეს 30-ივე ბავშვი. ეს არ შეიძლება. ეს უნდა გამოურიცხოთ, ბავშვს უნდა მივსდეთ თავისი აზრის გამოხატვის საშუალება და დაფიქსირების საშუალება, რაც მთავარია. და აი, ნუ აი ამაზე უნდა რეკლამაზე გავიდეთ და რეკლამის შემდეგ კლავ დავბრუნდებით, სწორედ ვისაუბრებთ განათლების სისტემაზე, განათლების სისტემაზე, რომლის რეფორმის, ასე ვთქვათ, თეზისები ვიცით ჩვენ მხოლოდ ის, რაც მედია საშუალებებით გაჟღერდა, ხო, რაც შეეხება სტრატეგიულ დოკუმენტს, ჯერჯერობით არ წარმოუდგენია განათლების სამინისტროს და საუბრობს იმის შესახებ, რომ დარგის სპეციალისტებთან ერთად აპირებს ამ დოკუმენტის განხილვას და იმასაც აღნიშნავს, რომ ჯერჯერობით გადაწყვეტილი საბოლოოდ არაფერი. შეგახსენებთ, რომ განათლების სამინისტროს ამ გეგმის მიხედვით 2019 წელს სკოლის გამოსაშვები გამოცდები მოიხსნება მე-11 კლასელებისთვის, ხოლო 2020 წელს უკვე მე-12 კლასელებისთვის. რამდენიმე წუთში ღია ეთერში ვბრუნდები და კვლავ განათლების სფეროში და არსებულ პრობლემებზე ვსაუბრობთ.
ისინი ძალიან ბევრნი არიან. ცხოვრობენ ჩვენგან შორს. გულით ნოსტალგიას ატარებენ. ხელჩანთით საკუთარი ქვეყნის მიწას. უცხო ქვეყანაში ქმნიან ვირტუალურ სამშობლოს. მსოფლიოს აცნობენ და ახვარებენ საკუთარი ქვეყნის ღირებულებასა და კულტურას. მღერიან და ცეკვავენ ქართულად. მათ ერთი რამ აერთიანებთ. ისინი მოდიან საქართველოდან. ყოველ ორ შაბათს გადაცემაში საქართველოდან. დავბრუნდით ღია ეთერში, საუბრობთ განათლების სისტემაზე, საუბრობთ იმ საკითხებზე, რაც დღეს სკოლებში, სასწავლო პროცესში რჩება პრობლემად, რა უნდა შეიცვალოს რეალურად. კიდევ ერთხელ საუბრობთ იმის შესახებ, რომ სტრატეგიული დოკუმენტი მხოლოდ თეზისების სახით ვიცით, მხოლოდ განცხადებებით, რომელიც გააკეთა განათლების და მეცნიერების მინისტრმა, თუ როგორია ეს დოკუმენტი ძირეული განხილვა, როგორც მან თქვა, აღნიშნა დაიწყება უკვე მათ შორის ამოქალაქო სექტორთან და დარგის სპეციალისტებთან. გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენ საუბრობდით სწორედ ამ, ასე ვთქვათ, რეფორმის ერთ-ერთ მოდელზე, რომელიც განათლების მინისტრის თქმით საბოლოოდ გადაწყვეტილი არ არის, თუმცა ეს ითვალისწინებს მიმდინარე წელს მე-11 კლასელებისთვის გამოსაშვები, უფრო სწორად კლასიდან კლასში გადამსვლელი გამოცდების გაუქმებას, რაც შეეხება გამოსაშვების საატესტატო გამოცდებს. 2020 წელში ეს მე-12 კლასელებისთვის გაუქმდება. საუბრობ სამის შესახებ განათლების მინისტრი მიხეილ ბატეაშვილი და გადავდივარ გიორგი ცაციაშვილთან და რო გამოვეხმაუროთ იმ პრობლემებს, როგორია აი თქვენი თვალსახედიდან ის პრობლემები, რაზეც დისკუსია მიმდინარეობდა გადაცემის პირველ ნაწილში, და თქვენი შეფასებით რა შეიძლება დღეს პროცესი რო გაჯანსაღდეს საჯარო სკოლებში და ზოგად განათლების სისტემაში? დღეს განათლება დღესდღეობით და წინა წლებშიც საბედნიეროდ კერძო სკოლებში არ არის ეს სიტუაცია, მაგრამ საჯარო სკოლაში არიან ჩემი ახლობლები, რომლებიც სადაც არასწავლიან აღნიშნულ ქათის გამოცდებისთვის მასალებს. და სწორედ ამის გამო დადიან რეპეტიტორებთან, შემიადგენ კი პროგრამაში, კიდევ პროგრამები არის თვითონ ემსაგნებში, ის ძალიან ბევრი პროგრამა არის ჩაჭეჭყილი ერთმანეთზე მიყოლებული და რომლებიც არ შედის ამ გამოცდებზეც კიდევაც, და ამის გამო უჩნდება კიდევ მოსწავლის პრეტენზია, რომ ტყუილად დროს დავკარგავ სკოლაში სიარულით და გადაწყვიტავს, რომ პირდაპირ მივიდეს რეპეტიტორთან, რომელიც ორ თვეში, სამ თვეში თუ მთლიან სემესტრში მოამზადებს და კონკრეტულ იმ საგამოცდო მასალას. ხოლო საჭირო არის ბავშვი თვითონ ჩემი თანატოლები, რომ მიზან მიმართულები იყვნენ, დასახული ქონოდეთ უკვე ეს მე-12 კლას უკვე ისეთი ასაკია, რომ უკვე უნდა ვიცოდეთ რა გვინდა ცხოვრებაში და უნდა გქონდეს არჩეული ჩვენი პროფესიაც. და უნდა ვიყოთ თვითგანვითარებაზე დამოკიდებულები და არა უბრალოდ ქულების გამო სწავლობთ და მით უმეტეს არა იმიტომ, რომ უბრალოდ გამოცდები ჩავაბაროთ. კი ბატონო, გაბატონო თამარ, ეხლა სწორედ ჩვენ ვისაუბრეთ იმ საფეხურზე, რომელიც საჯარო სკოლებში განათლებას ეხება, მაგრამ მეორე აქტორი რაც არის ამ გეგმაში მოწესრიგებული, რომ მაგალითად აღარ იყოს სავალდებულო ერთიან მოწდები უმაღლესი მოსახვედრად, უფრო სწორად ერთიან ეროვნულ გამოცდებში უნარჩვევების გამოცდები, და მეორე მხრივ კიდევ მაგალითად უნივერსიტეტებს საშუალება აქვთ, რომ თვითონ ამ შემთხვევაში ვინ ჩააბარებს და წარმატებით გაივლის ერთიან ეროვნულ გამოცდებს, შიდა გამოცდები დააწესონ უნივერსიტეტებმა. აი კორუფციის საფრთხეზე საუბრობდა ვასილის, რამდენად ვარ შორის იმის გარო, მაგალითად სწორედ ეროვნულმა გამოცდებმა აღმოფხვრა და მოშალა შიდა გამოცდები, რომელსაც მთელი წლების განმავლობაში კორუფცია ახლდა თან. რამდენად ვართ ამ საშიშროებისგან დაცული დღეს, როდესაც უნივერსიტეტებს კვლავ უბრუნებთ ამ უფლებას, რომ ერთი შიდა რეგულირებისთვის გამოცდები ჰქონდეთ მათ? კორუფციისგან დაცული არასოდეს არა ვართ. კორუფციის რისკი არის აბსოლუტურად ყველგან და აი სასკოლო კორუფციას უნდა ვებრძოლოთ მაქსიმალურად ყველა, მთელი საზოგადოება. ეხლა აი ამ მოცემულ მომენტში ძალიან კარგი იქნება საჯარო სკოლებმა აღიარონ, რომ მასწავლებლები ბავშვებს არ უწერენ ნიშნებს თუ არ მოემზადნენ ეს ბავშვები იმავე მასწავლებს. ეს უნდა აღიაროს სკოლა, საჯარო სკოლა. ეს თუ არ აღიარა, ესე იგი ნიშნავს, რომ ამ პრობლემისგან თავის არიდება არ სურს.
თუ აღიარა თავისთავად უნდა ებრძოლოს და უნდა აღმოფხვრას ეს სიმახინჯე და ის მასწავლებელი არის დამნაშავე რომელიც იმიტომ არასწავლის ბავშვს და იმიტომ არ უწერს ნიშანს რომ მოემზადოს მასთან ეს უნდა საზოგადოებამაც აღიაროს და მშვენიურად იციან მშობლებმაც მასწავლებლებმაც და სკოლის დირექტორებმაც რომ ესეთი რამე ხდება სკოლებში ჩემდა სამწუხაროდ და საზოგადოების და ქვეყნის სამწუხაროდ. ეს უკვე არის კორუფციის ნიშნები. ეს ამაზე უნდა იზრუნოს სკოლის ხელმძღვანელობამ. ამაზე ეხლა ერთი მინისტრი ვერ გააკონტროლებს მთელ სისტემას, რომ იქ რომელიღაც მასწავლებელმა რაიმე ესეთი დანაშაული არ ჩაიდინოს. ეს ერთი. ეხლა რაც შეეხება უნარების გამოცდას, მე ვთვლი რომ აი ამ უნარებში ძალიან ბევრი საინტერესო საკითხი არის. ამ უნარების გამოცდით ირკვევა რამდენად ლოგიკური აზროვნება შეუძლია ბავშვს ახალგაზრდას ზოგადად. აქ არის ძალიან საინტერესო ტექსტის გააზრება, ძალიან საინტერესო დასკვნების გამოსატანი, ეს მე არ ვაფსო და ამაზე უკეთესი არ არსებობს. შეიძლება ამის დახვეწა, კიდევ უფრო გაძლიერება, კიდევ უფრო საინტერესო თემების შეტანა, როგორც მათემატიკურ ნაწილში, ისე ვერბალურ ნაწილში, ძალიან საინტერესოა და ეს ძალიან კარგი იქნება. მე რომ უნივერსიტეტი ვიყო, აუცილებლად არჩევით საგანს, საგნად უნარებს ავირჩევდი. აუცილებლად შევთავაზებდი ჩემს ნუ მოვალ აბიტურს. ანუ შემთხვევაში თუ ერთიანი ეროვნული გამოცდები მოხსნის ამ საგანს, ამ შემთხვევაში უნივერსიტეტმა აქცენტი უნდა გააკეთონ ამ საგანზე. აი ჩემი რეკომენდაცია ესეთია, რომ უნარები არ უნდა მოხსნას თვითონ უნივერსიტეტმა. ეს ერთი კიდევ ჩემი რეკომენდაცია ეხლა თუ ვინმე საინტერესებს, რომ რატომღაც იყო ორი მიმართულებით ინტერესი გამოხატული, ეს არის ტექნიკური და ჰუმანიტარული. საბუნებისმეტყველო მიმართულება არ ჩანს. არ არის აქცენტი ამაზე გაკეთებული. აუცილებლად უნდა იყოს საბუნე ხა სამედიცინოზე, რომ აბარებს ბავშვი, იმან ჩემი აზრით ანატომია უნდა იცოდეს. თუ ქიმია და ფიზიკაც სადაც არასდროს ყველაფერს ვერ ჩააბარებინებ, არა? რაიმე თემა, რაიმე საგანი უნდა დატოვოს საბუნებისმეტყველო სფეროდან. ეს მეორე და მესამე. ჩემი სოლიდარობა მინდა გამოუცხადო მე-12 კლასელებს. მე-12 კლასელებმაც უნდა დაამთავრონ წელს გამოცდების გარეშე და მიიღონ ატესტატი. თუ მენდობი მე-11 სისტემა თუ მენდობა მე სკოლის ხელმძღვანელს მე-11 კლასის კლასელების შემთხვევაში მენდოს ბატონო მე-12 კლასელების შემთხვევაში და ან მივცემ ან არ მივცემ იმ ატესტატს როგორც იმსახურებს, ხო? ამიტომ მე სოლიდარობას უცხადებ მე-12 კლასელებსაც. და თანაც ახლა აბიტურიენტები ძალიან ცოდვები არიან, რომ ერთ წვეში ორ ერთსა და იგივე საგანში აბარებენ გამოცდებს. გამოსაშვებსაც აბარებენ ქართულში და ინგლისურში, მისაღებსაც აბარებენ ქართულში და ინგლისურში. აი, ნუ ცოტა სტრესიც არის, ბევრი რამე არის გათვალისწინებელი, დაიხვეწება, ნუ ყოველ შემთხვევაში დალაგებული ჯერჯერობით არ არის და ალბათ ამასაც გაითვალისწინებენ. ყოველ შემთხვევაში უნარების მიმართ ასეთ დამოკიდებულება. დიახ, რა შეიძლება რომ გამოვკვეთოთ თქვენი პოზიცია გასაგები ამ საფეხურზე, რაზეც გააკეთეთ აქცენტი უნივერსიტეტების ზე, როდესაც მივანდობთ ამ ერთ არჩევით საგანს და ამან შეიძლება შეცვალოს ბევრი რამე. მე წარმატებით გავიარო ერთიანი ეროვნული გამოცდები, მაგრამ უნივერსიტეტის დაწესებულ საგანში არ მივიღო, ასე ვთქვათ, ის რომელიც მოხვდები ამ უნივერსიტეტში. დიახ. თუ ნუ იმ წარმატებით იმ არჩევით საგანს ვერ ჩააბარებს, თავისთავად ვერ უნდა მოხვდეს ის მოსწავლე. და რამდენად არის დაცული სწორედ ეს არჩევითი საგანი? იგივენდობა მეცნობები ეროვნულ გამოცდებს სიტყვაზე. იმდენად არის უნივერსიტეტშიც დაცული, რამდენადაც სკოლაშია დაცული. ეს უნდა აკონტროლოს იმ უნივერსიტეტის და იმ სტრუქტურის ხელმძღვანელმა, რომელსაც უნდა რომ თავისი სტრუქტურა წარმატებული იყოს. და ეს კორუფციის ნიშნები არ არსებობდეს და საერთოდ ყველა დაწესებულებამ, ყველა ორგანიზაციამ, ყველა სკოლამ, ნებისმიერ სფეროში ყველა სტრუქტურამ უნდა იმუშაოს რეიტინგზე. და ხო არ გააჩნდეს სწორედ ეს კორუფციის ნიშნებს და ნიკაც კორუფციის ნიშნები სადაც იქნება, მე მშობლებს მოუწოდებ. სადაც ეს კორუფციის ნიშნები არ ატარებ. კი ბატონო, დიახ. ხო, ანუ საინტერესო თემა წამოიჭრა და კარგი სააქცენტო, ასე ვთქვათ. საკითხი წამოჭრა, ეს არის რეიტინგი და რეიტინგზე რო იმუშაო ამ შემთხვევაში შენ ინტერესი უნდა გქონდეს, რომ შენი სასწავლებელი იყოს რეიტინგული. სამწუხაროდ, როდესაც საქმე ეხება სახელმწიფო უნივერსიტეტებს, რომელიც დაფინანსებას იღებს სახელმწიფოსგან და დონაციას იღებს სახელმწიფოსგან, იქ იმას რეიტინგის ნაკლები ინტერესი აქვს, იმიტომ რომ იმასაც ისედაც აქვს. ამიტომაც არიან დაბალ რეიტინგულები და ამიტომაც აბიტურიენტები სკოლების თუ იქნება კერძო, ჩემს ძალიან კარგი იქნებოდა. აბიტურიენტები რას ფიქრობენ? თუ ვერ მოხდები, იქ ხომ მოხდები? სადღაც ფსკერზე. რატომ უნდა იყოს ჩემი უნივერსიტეტი მაგალითად ფსკერზე? რატომ?
ხო, ნუ არ აქვს ინტერესი, იმიტომ რომ საკუთარ უნივერსიტეტს არ მიაჩნიათ ის. არამედ ის მიაჩნიათ სამსახურად, სადაც სახელმწიფო უხდის ხელს. სამამისად იმის კურს დამთავრებულიც არ იქნება მოთხოვნადი ბაზარზე და ეს იქნება ძალიან. ხო, ამიტომ ეს ამას ქვია ახლა ნუ კონკურენცია და მეორე თემა ახლა ნუ. რაც შეეხება ამ გამოცდის დამატებას უნივერსიტეტში, ერთი შესარჩევი გამოცდა რომ შეუძლია უნივერსიტეტს. ჩვენ ძალიან კარგად ვიცით და ნებისმიერ სფეროში არსებობს ეს პრობლემა, სადაც რომელიც ეხება განსაკუთრებით სახელმწიფო სტრუქტურებს. კორუფცია ხო არ გულისხმობს მარტო ქთამის აღებას, ხო? კორუფცია გულისხმობს ჩრდილოვან გარიგებებს, ხო? ჩრდილოვანი გარიგებები ხდება ყველგან და ამას ხან ნეპოტიზმის ეძახით, ხან სხვა სახის გამოხატულებას. მე დარწმუნებული ვარ, რომ ახლობით იგივე შესაძლებელია მოხდეს უნივერსიტეტებში, თუ უნივერსიტეტს მიანდე შენ, რომ მან გადაწყვიტოს, რომელი სტუდენტი უნდა აიყვანოს, ან რომელი სტუდენტს უნდა დაუწეროს მაღალი ან დაბალი შეფასება. მე არ ვარ დარწმუნებული, რომ თქვენ თუნდაც შაბარება გინდათ სადღაც ჩააბაროთ, მაგრამ ყველას კარგად გვახსოვს ეს გამოცდილება დაწყებული საბჭოთა კავშირისა და მთავრებული 90-იან წლებში უნივერსიტეტებში როგორ აბარებდნენ, რანაირად იღებდნენ დიპლომებს და რანაირად ხვდებოდნენ მაღალ აკადემიურ საფეხურებზე დაწყებული ერთი ასაკი ვაშლით და მთავრებული, ანუ ერთი ყუთი ვაშლით და მთავრებული ფულის მიცემით და არ ვართ ამისგან დაზღვეული და ჩვენ ვერ ვთქვით რომ ახლა საზოგადოება იმდენად კეთილშობილია ამ კუთხით, ანუ სამწუხაროდ საგანმანათლებლო სისტემაში რომ ძალიან მაღალი ცნობა ხო შობლების რეაქცია არის, რომ ჩემმა შვილმა რატომ არ უნდა ისწავლოს, ანუ ამ რეაქცია მეორე თემა რო დიპლომიანი შვილი აუცილებლად ყავდეს და კიდე ცალკე განხილვის თემა და მეორე თემას გავაგზელებ კიდევ რაც შეხება უნარებს, ჩემი აზრით უნარების ამოღება არის ძალიან ძალიან ცუდი, იმიტომ რომ უნარები ამოწმებს ადამიანის ძალიან ბევრ მიმართულებას, იგივე რაც ჩამოითვალა ლოგიკური აზროვნებიდან და უნარიანობიდან დამთავრებული ბევრი ასპექტს მოიცავს. დასახვეწი შეიძლება იყოს და ეს მუდმივად ხდება რაღაცებ და დასახვეწი, იმიტომ რომ იცვლება, რაღაც სავითარებ, რაღაც დროს ვერ უწყობს ფეხს და უნდა შეცვალო და უნდა განავითარო. ეს არის აუცილებელი და ანუ ყველაზე მთავარი რაც გვაუწყდება ხოლმე, როცა სკოლებზე საუბრობთ და ზოგადად განათლების სისტემაზე საუბრობთ და რა პრობლემაც არის ჩემი აზრით, ეს არის ბულინგი. და ბულინგი, რომელიც მოდის პირველ რიგში მასშტაბებლებში. ეს ცალკე თემა, განსაკუთრებული სადისკუსიო. ეს აისახება თავისთავად აისახება სასწავლო პროცესიც. იმიტომ რომ თუნდაც რომ მასშტაბებელი სჯის მოსწავლეს, პირველ რიგში დასჯა ეს შემთხვევით ცოტა უცნაური თემა, იმიტომ რომ მასშტაბებელი დასჯა ყველგან არსებობს და ნებისმიერ ქვეყანაში, მაგრამ მოსწავლეები უნდა იცოდეს, რომ ის ისჯება მისავე სასაკითხოდ და ის ისჯება იმის გულისთვის, ამის შეგნება უნდა ქონდეს, რომ რაღაც თავისთვისვე არ გააკეთა სწორად. ამისგანაც და არ არსებობს ეს დასჯა არ გულისხმობ მე სახაზავის ხელებში რტმას, ან თმების მოკაჩვას, ან აბიცე ფიზიკურ გასწორებას, ან კლასის წინაშე გამცირებას. ეს დასჯა შეიძლება იყოს სხვადასხვა სახით, თუნდაც მაგალითად ბიბლიოთეკაში წაიყვან და დაალაგებინო წიგნები. ანუ არ აქვს ამას მნიშვნელობა, ანუ სხვა რაღაცაზეა საუბარი. ჩვენ ვიცით, რომ სკოლაში არსებობს ძალიან მაღალი დონე ბულინგის. და ეს ბულინგი მოდის პირველ რიგში და სამწუხაროდ მოდის პირველი მასწავლებლები და პირველ წყარო არის მასწავლებლები და შემდგომში ვრცელდება ეს უკვე მოსწავლეებში. და ამ პრობლემებზე, როდესაც ჩვენ საუბრობთ სისტემაზე და რაღაცები იცვლება და რაღაცები უნდა შეიცვალოს, ძალიან კლასებში ეს ცვლილებები ხდება, მაგრამ სამწუხაროდ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი, ძალიან დიდი გამოწვევა, დიდი პრობლემა ჩვენ განათლების სისტემაში, რომ ეს ვერ მოგვარდა ამდენი ხნის მანძილზე და პირველ რიგში ეს არავისი ბრალი არ არის თუ არა იმასწავლებლების თვითშეგნების, რომლებიცაც კიდევ აჩერებს განათლებებში არის კადრების დეფიციტი, ისევე როგორც თქვა. კი, ანუ აჩერებს სისტემა, აჩერებს ასეთ მასწავლებლებს კიდევ სკოლაში. მასწავლებელი ხნის ამით ზოგადად სკოლაში. კი და თუ ეს ანუ ასწავლებს, რომელსაც იმისგანც და არა აქვს, რომ მოსწავლე არ უნდა დააბულინგოს, იმის დარწმუნებული ვარ, რომ გაკვეთისაც ვერ ასწავლის სწორად იმადად. თქმა თავისთავად. ეს არის პრობლემა. დიახ, ვასილისა, თქვენ რას ფიქრობთ? მაგალითად, ნაწლობრივ შეეხეთ წინა ბლოკში სწორედ ამ ერთიანი ეროვნული გამოცდებიდან უნარების მოხსნას და უნივერსიტეტების მხრიდან ერთი მისაღები გამოცდების დამატებას. 90-იან წლებში, ან ძიმე 90-იან წლებში ჩვენ და სამწუხაროდ ხშირი იყო, რომ მაგალითად ერთი და იგივე ადგილი უნივერსიტეტში იყიდებოდა რამოდენიმე სტუდენტზე, უბრალოდ აქ იყო ჩვეულებრივი ვაჭრობა, ვინ უფრო მეც გადაიხდიდა და ერთიანი ეროვნულმა გამოცდებამ ნამდვილად მოსპო ეს, იმიტომ რომ მე ძალიან ბევრი ადამიანის აზრი მაქვს მოსმენილი, რომ რომ არ ყოფილიყო ერთიანი ეროვნული გამოცდები, მათი შვილები
თუნდაც 100%-იანი გრანტით ვერ მოეწყობოდნენ იმ პრესტიჟულ უნივერსიტეტებში, თუნდაც რომელიც არის დღეს სამედიცინო უნივერსიტეტი და ამ სფეროში ერთ-ერთი წამყვანი უნივერსიტეტია. შესაბამისად, ერთიანმა ეროვნულმა გამოცდებმა თავისი ძალიან დიდი კარგი როლი ითამაშა და ჩემი აზრით დღესაც თამაშობს, ვინაიდან ზუსტად ეს არის, რომ იქ გეძლევა საშუალება დაამტკიცო შენი ცოდნა, ნუ შეიძლება რომ ნერვიულობის ნიადაგზე, მაგრამ ცდის საშუალება ყოველთვის გაქვს და ამან მოსპო ის კორუფცია სკოლებშიც და მოსპოს კორუფცია უნივერსიტეტებში მიღებაზეც, ვინაიდან საგამოცდო ცენტრი ასწორებდა ნაშრომებს და იქ მე არ მსმენია ყოველ შემთხვევაში კორუფციის შესახებ ტესტებთან დაკავშირებით, რომ როგორ მოწმდებოდა. ამას ემატება ისიც, რომ აი და რაც ყველაზე მთავარია, უნარების გაუქმება, ეს არის ძალიან დიდი შეცდომა, ვინაიდან ეს უნარები უცხო არ ყოფილა და ციდან ჩამოფრენილი არ ყოფილა, არც წინა ხელისუფლებას არ დასიზმრებია. ეს არის ის საგანი, სადაც მე-12 კლასელი ადამიანი, რომელიც 18 წლისაა, იქ ისეთი აი ამოწმებ, რამდენად ლოგიკურად აზროვნება შეგიძლია, როგორ სწრაფად აზროვნებ და ისეთი არაფერი არ არის, რასაც 18 წლის ადამიანმა შეიძლება ვერ გაართვას თავი. ამას ემატება ის, რომ ჩვენ ვთქვით, რომ დიდი საფრთხე ჩდება როგორც სკოლებში, ასევე უნივერსიტეტებში, თუ ისინი როგორ მიიღებენ ბავშვებს, ანუ როგორ იქნება მიღება და ჩვენ ვახსენეთ სახელმწიფო უნივერსიტეტები, სამწუხაროდ მithumetes რეგიონების დონეზე ძალიან დაბალი რეიტინგი აქვს სახელმწიფო უნივერსიტეტებს. გორის მაგალით შეგვიძლია ავიღოთ, მხოლოდ პუტინის რუსეთში ხდება ის, რაც გორის უნივერსიტეტში მოხდა, მაგალითად რექტორის ცვლილება, სადაც გაცვალეს ადგილები სოციაშვილმა და მღებრიშვილმა. მთავარი რექტორი იყო სოციაშვილი და მღებრიშვილი მისი მოადგილე, ეხლა პირიქით არის მღებრიშვილია მთავარი რექტორი და სოციაშვილია მოადგილე. შესაბამისად, ამისი კი ამ ცვლილებით გორის უნივერსიტეტში არ შეიცვლება ხარისხი. იგივეს გააგრძელებენ, რაც ხდებოდა და ისევ ჩვენ და სამწუხაროდ შეიძლება დაბალი რეიტინგი. შესაბამისად, სახელმწიფო ამას ხშლის და მithumetes სოციაშულს ძალიან ისეთი წარსული აქვს, რომ ის წინა ხელისუფლების დროსაც სუსტად თანამშრომლობდა და ისე აღმოჩნდა უნივერსიტეტში და დღესაც თანამშრომლობს ამ სტრუქტურასთან და ისე ინარჩუნებს გავლენებს უნივერსიტეტში. მე ამას საერთოდ ვემიჩნევი, ვინაიდან ჩემთვის სამწუხაროა ყველა დროში, როდესაც ადამიანები პირადი გავლენების ფონზე მithumetes ისეთ მნიშვნელოვან და სტრატეგიულ დაწესებულებებში, რომელიც არის უნივერსიტეტი, რომელმაც სახელმწიფოს უნდა გაუზარდოს კვალიფიცირებული კადრები და ჯანსაღად მოაზროვნე თავისუფალი აზროვნების ადამიანები, აი ამით ხდება მთავარი წამყვანი ფიგურის დანიშნა. ამას ვემიჯნები, მაგრამ სახელმწიფო ამაზე არ იზრუნა, რომ სიტყვაზე დამოუკიდებელი ყოფილიყო ეს პროცესი და ყველაზე ღირსეულს დაეკავებინა ეს ადგილი და ხელი შეუწყო პუბლიკა, რომ არ ამგონია რომ სოციაშული თქვენ ახსენეთ წინახდა ის მისულიყო სუსტარო თქვენი კადრები იქნებიო ამ შემთხვევაში. აა, ყოველ შემთხვევაში მოვიდა და უშა ეს სოციაშვილის ბატონოვადო თქვენ ბატონოვადო სახელმწიფოს დამოკიდებულება ბატონოვადო დიახ, ხარი ამის მომამინდა რომ სახელმწიფოს დამოკიდებულება სისტემიდან მოყოლებული უნდა რომ ყველა სტრუქტურას თვითონ გავლენების ქვეშ ყავდეს და მის ინტერესებს ატარებდეს. კი, დიახ, მანკიერი პრაქტიკა. შესაბამისად, გამოცდების გაუქმება როგორც სკოლაში, ისევე ამ საგნის ამოღება არის შეცდომა, ვინაიდან კიდევ ვიძახი, ძირეული ცვლილებები უნდა დაიწყოს საძირკვლიდან და არა სახურავიდან. შესაბამისად, ჩვენ მხოლოდ კოსმეტიკურ იმაზე არიან გადასული სახელმწიფო და ცდილობს რომ შეალამაზოს, რაღაცნაირად შეასწოროს. რეპეტიტორების ინსტიტუტს დაუბრუნდეთ, ხო? რეპეტიტორები მარტო საქართველოში არ არსებობს და გამოცდებს არ გაუჩენია ეს ადამიანები. არსებობენ ევროპის სხვა ქვეყნებში, ამერიკა, რომლის დამოკიდებულებაც და დამოკიდებული არც ერთ ქვეყანაში არ არის. სასურველი ქვეყანა როგორც არის საქართველო. იმიტომ ბატონოლადო რომ სახელმწიფოს თუ უნდა რომ რეალურად გაატაროს განათლებაში ძირეული ცვლილებები, ეს არის ის რომ ჯერ ერთი მოდი გადავხედოთ სკოლებს, სადაც 30 ბავშვი სწავლობს და იქიდან მაგალითად 9-ზე მეტი არ არის დაინტერესებული სწავლით. სახელმწიფომ უნდა შექმნას პროფესიული სასწავლებლები, ისეთი პროფესიული სასწავლებლები, სადაც ადამიანები კვალიფიკაციას მიიღებენ და ექნებათ იმის შანსი, რომ იმ კვალიფიკაციის შემდეგ, იმ კურსის შემდეგ აუცილებლად დაასაქმებს სახელმწიფო და აუცილებლად ჩამოყალიბდებიან კარგი პროფესიონალები თავის საქმის და სახელმწიფოს მხრიდან ეს დაფასებული იქნება, მაგრამ ეს არ არსებობს სახელმწიფოში. შესაბამისად, ყველას აქვს იმის ამბიცია და უნდა კონდეთ კიდევაც, მაგრამ
მაგრამ ჯანსაღი ამბიცია უნდა ჰქონდეთ, რომ ყველამ დაავთავროს უნივერსიტეტი. სახელმწიფო არ უწყობს ხელს არც ოჯახს ამით და არც ბავშვების განვითარებას, ვინაიდან სახელმწიფოს ხელი შეწყობა უნდა და ეს უნდა იყოს პროფესიული სასწავლებლები, სადაც მერწმუნეთ, რომ იმ მეთორმეტე კლასში 30 ბავშვიდან 15 ბავშვი აღარ დარჩება და ძალიან ბევრი წავალი პროფესიულ სასწავლებელში, რომელსაც ეცოდინება, რომ მისი განათლება, მისი კვალიფიკაცია სახელმწიფოსგან იქნება დაფასებული და ის თავის კვალიფიკაციის მიხედვით დასაქმდება სხვადასხვა სტრუქტურაში. ზუსტად ეს სისტემა მუშაობდა წლების წინ და ანუ მერვე კლასი იყო აუცილებელი, რვა კლასი იყო აუცილებელი და მაგალითად ჩვენ სკოლაში სამი მერვედან დააყენეს ერთადერთი მეცხრე. დანარჩენები მართლა გაუშვეს პროფესიულ სასწავლებლებში და ნუ აიღო იმ რაღაც პროფესია თავისი, რომლითაც შეძლო მერე ემუშავა. ანუ ძალიან ბევრი პრობლემა, ისევ ხალხის წიაღიდან მოდის ბევრი პრობლემა ქვეყანაში აბსოლუტურად ყველა სფეროში. ჯერ მშობელიც წყვის, რომელსაც ინტერესი აქვს, რომ მისმა შვილმა მარტო ნიშანი მიიღოს და არა ცოდნა. მე ესეთი მშობლის არ მესმის ნამდვილად. მე დიპლომომანია ყოველთვის ჭირდა ქართველს. და დღეს რა მივიღეთ? ანუ დიპლომი ექნება აბსოლუტურად ყველას 100% და სპეციალისტი ყველა სფეროში არის სანთლით საძებნელი. სპეციალისტიც და ადამიანიც. და ზუსტად იმან გამოიწვია, ანუ პროფესიული სასწავლებლებიც იმიტომ არ არის, რომ მე ეს მაინც შეიძლება ვერ დასაქმდეს. სამუშაო ადგილების პრობლემაც არის. აქედან გამომდინარე ბავშვსაც, აღარც ბავშვს აქვს ინტერესი, რომ ისწავლოს. ნუ ეს ალბათ უმრავლესობაზეა, თორე არის რაღაც ბავშვი, რომელსაც მაინც აინტერესებს და ანუ ზოგადად ვეძახი, ზოგადად რა პრობლემაა. ბავშვსაც იმიტომ არ აინტერესებს, რომ ხედავს ვიღაცას აქვს განათლება, მაგრამ სამწუხაროდ უჭირს ძალიან. ასევე მშობელიც, ანუ მშობელი მაქსიმალურად იხარჯება, ფულის მახე გახდა დღევანდელი დიპლომი. ფულის მახე გახდა დიდი ხანია და მე ვღებულოთ დიპლომიან დამლაგებელს, ან დიპლომიანი თურქეთში წავიდეს და ვიღაცას უხვეტოს ან ამერიკაში და ან იტალიაში. აი ეს რაც არის დიდი ხანია წლების მანძილზე ეს პრობლემა. პროფესიული სასწავლებლებზე ჩამოვარდნენ. ჩვენ ანუ რაღაც პრობლემა არის შემდეგი რაღაცა, რომ რაღაცა არ უნარსებობდეს იმის გულს, რომ არსებობდეს. ანუ პროფესიული სასწავლებელი არ უნარსებობდეს იმის გულს, რომ პროფესიული სასწავლებელი უნდა ქონდეს. ან ბაზარმა უნდა გააჩინოს იმის მოთხოვნა, რომ შენ რაღაც პროფესიული სასწავლებელი ქონდეს. სახელმწიფომ უნდა შეუწყოს ამაში. სახელმწიფომ ერთადერთი რაც შეიძლება შეუწყოს ხელს არის ის, რომ საშუალება მისცეს ბიზნესს, რომ განვითარდეს იქ და შესაბამისად გახდეს მე ხელი უნდა შეუწყოს იქ კადრი გაჩნდეს საჭირო, ხო? მაგალითად ვიცი, პროფესიული სასწავლებელი აქვს ბენდუქიძეს, ხო, რომელსაც ეგ არაჩეულებრია. კი, ძალიან კარგი ბზარეულობას უსწავლობენ ასე. ნუ არ ვიცი უბრალოდ რა ქვია მაგ იმას. კულინარია, კი. და ძალიან პოპულარულია დღეს, იმიტომ რომ ყველაფერი, ყველანაირი ინფრასტრუქტურა ჯერეთი ჩემი თვალით მაქვს ნანახი. მეორეც ის ძალიან ბევრი ადამიანი მიდის, მათ შორის მიდიან ისეთი ადამიანები, რომლებიც თვითონ იქ ლექციებს კითხულობენ მაგ უნივერსიტეტში. ახალგაზრდა ადამიანები არიან და თან პლუს სწავლობენ კიდევაც იქ. მაკო კულინარიას, იმიტომ რომ ბაზარს ჭირდება დღეს, ხო, გვაქვს სასტუმროები, გვაქვს რესტორნები, უამრავი გვაქვს, ან არის პროფესიული მოთხოვნის პროფესიული გაჩნდა ამ პროფესიის მოთხოვნა ბაზარზე და შესაბამისად არის პოპულარული და ძალიან ბევრი ადამიანი მიდის და სხვა შორის ფულს იხდის ამაში, რომ იქ ისწავლოს. ხო, აი, კი, ძალიან საკმაოდ კი ძვირიანი სასწავლებელია. აქედან გამომდინარე, ეს თვითონ ბაზარმა გააჩინა ამის მოთხოვნა, რომ პროფესიულ სასწავლებლებს გაჩნდეს, ხო? ეს გასაკეთებია. ჩვენ მე მაგალითად CV-ს ვაკეთებდი, ვიხსენებდი ამ რამოდენიმე დღის წინ, რომ CV-ს ვაკეთებდი, ადამიანებს ვაკეთებდი CV-ს, არის სჭირდებოდათ რაღაც თემაში და მაგალითად მე იქ ვნახე, რომ ადამიანს ჰქონდა თალმატურის გადაღუნვის სპეციალიზება ჰქონდა დამთავრებული ხლა. მაპატიეთ, მაგრამ მე არ მესმის ამაგერთად ვარიების გაზრდის სპეციალიზება. ხოდნა უნდა. გასაგებია, მაგრამ ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ იქ რეალურად ეს ადამიანები როდესაც ამას სწავლობდნენ, არაფერს არ სწავლობდნენ. იქ და რეალურად ისინი სწავლობდნენ მე კომეურნეობაში რომ მიდიოდნენ და ბიზნესზე უფლებოდნენ. და რა შეეხება აი საბჭოთა კავშირის დროს პროფესიულ სასწავლებელს, პროფესიულ სასწავლებელში გაშვება ნიშნავდა დასჯას ბავშვებს. ანუ ის სუდი იყო, ვაიმე არ გამიშვათ მას პროფესიულ სასწავლებელში. არა, სუდი არა. მე მყავდა უკაცრავად ბოდიში რო გეჭრებით. მე მყავდა კლასელები, რომლებიც დაამთავრეს, წავიდნენ, კი არავინ დასაჯა. ამ ადამიანმა დაინახა, რომ თავისი ოჯახის წევრი კაფელს აგებდა და ძალიან მაღალშემოსავლიანი იყო და ახლა გადაწყვიტა, რომ მე 2250 სტანდარტული რაც არის სახელმწიფო გადასახადი უნივერსიტეტში და თუ კერძო უნივერსიტეტში ჩააბარე, მაგალი ეს ეხლა ხო მე ამობადრე იყო და ის მეგანიზმად და მოკდა დავიხადო ამ უფრო მაღალი წავიდა ამ ადამიანმა ისწავლა და დღეს აი თავისი სუდი დამხილება ის არაჩეულებრივი და დასაქმებული წავიდა. მეწუნეთ აი სახელმწიფოს
200 ქარხანას ოკპირდებოდა, იქიდან 20-ც რო გაიხსნა, მეწმუნეთ რომ ძალიან ბევრი ადამიანი დაფიქრდებოდა სხვადასხვა პროფესიაზე და მოთხოვნადი გაჩნდებოდა და ბაზარის მოთხოვნა. სარეკლამო ჯაზზე გავდივართ და რეკლამის შემდეგ უკვე დასკვნითი ბლოკით ვბრუნდებით, რა რეკომენდაციები აქვს, თუ რა შეიძლება ზოგად საგანმანათლებლო სისტემას სწორედ დასკვნით ბლოკში მოვისმენთ, როგორია მათი შეხედულება ჩვენი სტუმრების.